კორონავირუსმა ტრადიციულად შეუქმნა პრობლემები თითქმის ყველა სფეროს, მაგრამ მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული ჯერჯერობით არის სახელოვნებო სფერო, სადაც ხელოვანი ადამიანები დარჩნენ შემოსავლის გარეშე და ძალიან ბევრი პრობლემის ამარა და წინაშე. თუმცა თითქმის იგივე პრობლემების წინაშე აღმოჩნდა სახელმწიფო დაფინანსებაზე მყოფი ორგანიზაციები, სადაც შეჩერდა დროებით მუშაობა ინფექციის გავრცელების გამო, შეჩერდა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ფუნქციონირებაც. და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ოზურგეთში ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის შემოქმედებითი მიმართულების ხელმძღვანელი ქალბატონი მაია გელაშვილი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ, როდის შეიძლება გაიხსნას ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი და როდის შეიძლება შეუდგნენ აქ ხელოვანი ადამიანები ჩვეულ საქმიანობას. მოგესალმებით ქალბატონი მაია, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენს ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა თქვენ დროის დათმობისთვის. ქალბატონი მაია, რა მგვითხრათ, რა დროიდან შეაჩერეთ უკვე ფუნქციონირება და მუშაობა მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო? როგორც კი დაიწყო დისტანციურ მუშაობაზე გადასვლა, ჩვენს გადავედით დისტანციურ სწავლებაზე. ასე ვთქვათ, შევაჩერეთ, ძალიან კი არ მინდოდა, მაგრამ გადავედით და დავიწყეთ აქტიურად დისტანციური მუშაობა. რას მოიცავდა ეს დისტანციური მუშაობა? საკმაოდ რთული ალბათ ხელოვნების სფეროში იმუშაო რაღაცნაირად ესეთი ორმხრივი კომუნიკაციის და ფიზიკური კონტაქტის გარეშე და თქვენ შემთხვევაში რა როგორ იყო იქნებ მოგვიყვეთ? დიახ, რა თქმა უნდა, იცით, თქვენ იცით, რომ ჩვენ ძირითადად ორიენტირებული ვართ ბავშვების განათლებაზე, მუსიკალური ამხრივ განათლებაზე, ყავს როგორც გოგონებიც, ასევე ბიჭებიც, უფროცების, პატარების ჯგუფები და ამიტომ მასწავლებლები ძალიან მოემართნენ შექმნეს ჯგუფები. ძირითადად, რა თქმა უნდა, ყველასი არ მოხერხდა, მაგრამ მაინც იმ ბავშვებზე ვართ ორიენტირებულები, რომლებიც აპირებენ გამძლებას ამ კუთხით თბილისის გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში. ამიტომ მათთან უფრო ინტენსიურია ეს მუშაობა. ზოგადად ძალიან რთულია ზამთარში დისტანციურად მუშაობა. ამიტომ ამ ბავშვებთან ცოტა სხვა კუთხითაც მოხდა ასწავლება, იმისთვის რომ აღარ არის განაწილებული თქვა პირველი ხმები, მეორე ხმები. ერთი ბავშვი წერს სამივე ხმას, აგზავნით მე ამ ვიდეოს, ნუ მასწავლებელი მე კორექტურას უკეთებს და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერმა მოიტანა სხვა კუთხით. რამდენად დიდი გამოწვევა აღმოჩნდა ეს პედაგოგებისთვის? დაუშვათ, საკმაოდ რთული არის ზოგადად ამ რეჟიმზე გადასვლა, იმაგალითად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, სკოლებში პედაგოგებს გაუჭირდათ აითვისეს, თუმცა გზა იყო საკმაოდ რთული. თქვენთან როგორ იყო? რა თქმა უნდა, ახლოს ამას თავის სტირტულები, ნამდვილად პატარებთან მითუმეტეს განსაკუთრებით, როგორც ყველას გაუჭირდა ჩვენს. ფენტანაც პედაგოგებს გაუჭირდათ. ძალიან ბევრი ღონისძიება ჰქონდა დაგეგმილი, რომელიც ესე შეჩერდა. დიდი მოლოდინი ჰქონდა საბავშვო ფესტივალის რომავლის ხმებისა, რომელიც შარშამპირულად ჩატარდა, იმდენად დაზეიმობდა, იმდენად პომპეზურად, რომ ბავშვები ელოდებოდნენ საოცარი დიდი სიხარულით, მაგრამ ესეც გადაიდო. ჰქონდა დაგეგმილი კიდე ფონ ფილიმონოვა ეს პროექტი. რამოდენიმე წელი იყო განხორციელებული, შემდგომ შეჩერდა და წელს უნდა აეღო ფოლკლორის ცენტრს თავის თავზე მისი ჩატარება, მაგრამ აისიც არ ნამდვილად ისეთი ღონისძიებები გაუქმდა თუ შეჩერდა დროებით? და ისიც კონკრეტული დრო, აი როდის შეიძლება რომ გამართოს მომავალ წელს მაგალითად, ან როდის? რა თქმა უნდა, შეჩერდა, იმიტომ რომ ეს ისეთი პროექტებია, რომლის არ განხორციელება არაფრით არ შეიძლება. ფილიმონოვა რადგანაც კონკრეტულ თარიღს უკავშირდება, თავისთავად ერთი წლის შემდეგ ჩატარდება ის, წელს უკვე აღარ განხორციელდება. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ ღონისძიებებს, რომელიც ჰქონდა დაგეგმილი, უბრალოდ დროში გადაიწევა. გასაგებია. ქალბატონი მაია, რაც შეეხება ხელფასების საკითხებს, ეს არის ძალიან დიდი თავისტკივილი ზოგადად ყველა დასაქმებულისთვის დღეს საქართველოში, თითქმის ყველა დასაქმებულისთვის. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? ანუ ეძლევათ ცენტრში დასაქმებულ ხელოვან ადამიანებს ან ადმინისტრაციას თანამდებობრივი სარგოები, თუ ესეც გადაიდო და უშუალოდ მუშაობის სრულყოფილ აღდგენამდე?
არა, ეს რადგან სახელმწიფო დაქვემდებარების არის, ჩვენ ხელფასი სრულად გვერიცხება, როგორც ჩვეულებრივად, როგორც გვერიცხება და. კი ბატონო. ქალწმაია, ბოლო კითხვა მექნება ამ შემთხვევაში. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ზოგადად როდის გაიხსნება ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი და გააგრძელებს ჩვეულ რეჟიმში მუშაობას. მესმის რომ შესაძლოა რთული იყოს კონკრეტული თარიღის დასახელება, თუმცა რა ინფორმაცია შეგიძლიათ გვითხრათ, როდისვე შეიძლება დავუშვათ ელოდოს მაყურებელიც და ასევე ანსამბლები ძალიან ბევრი ოზურგეთში აი ამ ცენტრის გახსნას? როგორც კი შეზღუდვები მოიხსნება, მოგიხსენებათ, რომ სწავლა ჩვენ როგორც სკოლაში ისე გვაქვს სწავლა, მოიხსნება ანუ შეწყდება სწავლა 15 ივნისს, როგორც სკოლებში ისე შეწყდება, როგორც თარიღი არის, როგორც იქნება, განახლება სექტემბერში, ხოლო რაც შეეხება თვითონ ჩვენს მუშაობას, როგორც კი ეს დისტანციური მართვა გადავა ჩვეულ რეჟიმში, ჩვენ გადავა ჩვეულ რეჟიმში. თუმცა საინტერესო არის სპეციფიკაც, ანუ შეიძლება თუ არა დავუშვათ მაყურებლის განლაგება დარბაზში, დისტანცირების საკითხები ძალიან საინტერესო. ამ მხრივ ხوار მოგსვლიათ რაიმე გაიდლაინები ახალი? ჯერჯერობით არა, მაგრამ როგორც იქნება მითითება, ჩვენ ალბათ მივყვებით ყველაფერ ამას. ერთადერთი რამ მინდა რომ დავამატო, რომ აი ამ გამოწვევამ რაღაც ახალი სიახლეები მოიტანა. და ჩვენ ერთ-ერთი ღონისძიება ჰქონდა დაგეგმილი საოჯახო ანსამბლების ფესტივალი მინდა და ჩაგვეტარებინა და აი ამ პროექტმა მეტად საინტერესო სახე შეიძინა, რადგან აი ამ ვითარებაში გაჩაღდა კამპანია დარჩიში ამ სახელწოდებით და რა თქმა უნდა სამი ქართულ სიმღერას სამი მომღერალი ჭირდება და ეს აბძალო მისიც კი მომღერლების ერთად შეკრებაც კი ყველანაირად შეზღუდა, ხო? ამიტომ საოჯახო ანსამბლებმა ძალიან დიდი აქტუალობა შეიძინა. ამ მხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ერთ-ერთი პირველ ჯერზე განსახორციელებელი პროექტი იქნება ეს საოჯახო ანსამბლები კიდევ ერთი გამოხმაურება აი ამ პანდემიის. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა. წარმატებებს გისურვებთ და რაც თავი მარი გახსნას ჩვენი ცენტრის მაყურებელს შევეხსნებ, რომ ჩვენი გააცემის სტუმარი გახლდათ ოზურგეთში ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის შემოქმედებითი მიმართულების ხელმძღვანელი ქალბატონი მაია გელაშვილი.